სადა მიმართულება ვაფშე არ უბერავს. ო, ნუ ეხა ეხა სხვა პრობლემა გაჩნდა. ო, როგორ თუნდაც შევა. ჯერ მიმართულება იყო. ეხა ეხა ზურგის ხარი და. საკმაოა, თუ ეგა. დია და აღო. როგორი ბაიკ ლაიკ ბაი. არა, და თორე მაგარი დაწინდა. ჩვენს გამოგვიჩია ეს ყველა. აი, რეზონ ყაი იყო თერმიკი. ხო და ამავე, ამავე.